მარჯობა მე ნატა მახვილაძე ვარ და თქვენ ქრონიკას 9 საათზე უყურებთ. გეოპოლიტიკური კატაკლიზმების ფონზე საქართველოს მშვიდობის შენარჩუნება ევროინტეგრაციის გზაზე წინ გადადგმული ნაბიჯი 80 მილიარდამდე გაზრდილი მთლიანი შიდა პროდუქტი და 28 მილიარდიანი ბიუჯეტი. პრემიერის გამოსვლიდან ფუნდამენტური მნიშვნელობის საკითხებზე აკეთებენ აქცენტს მმართველი გუნდის წევრები. მათი თქმით, ეკონომიკური და რეფორმების თვალსაზრისით საქართველო რეგიონსა და ევროკავშირის კანდიდატ ქვეყნებს შორის უპირობო ლიდერია, რაც ოპტიმიზმის შესაძლებლობას იძლევა. რთული გეოპოლიტიკური ვითარების მიუხედავად ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღება უმრავლესობის აზრით მთავრობის სწორ საგარეო ვექტორსა და პრიორიტეტებზე მიუთითებს. ირაკლი ღარიბაშვილმა საზოგადოებას წლის ბოლოს ვრცელი ანგარიში ჩააბარა. პრემიერ-მინისტრმა 2-საათიანი გამოსვლის დროს განსაკუთრებული აქცენტი ქართული ოცნების 11-წლიანი მმართველობის შედეგებზე გააკეთა. პრემიერის ანგარიშთან დაკავშირებით ეს იყო ანტიდოტი იმ საწამლავის წინააღმდეგ, რომელიც სრო ინფორმაციის სახით ვრცელდება კოლექტიური ნაცმოძრაობის მიერ ყოველდღიურად. აგანგებოდ გამომყოფდი რამოდენიმე ასპექტს, რაც მთავარია სტაბილურობის შენარჩუნება, სოციალურ პაკეტს მედიკამენტების დაფინანსების ჩათვლით, ასევე პროფესიული განათლების მქონე ადამიანების დეფიციტს შრომით ბაზარზე. ასაკურელე საგარეო ასპარეზზე წარმატებები არის ერთ-ერთი მთავარი. ძალიან შთამბეჭდავად გამოიყურებოდა ყველა ის რიცხვი, რომელიც დასახელდა და პრაქტიკულად არითმეტიკული სიზუსტით აიხსნა ყველა ის წარმატება, რომელიც ქვეყანას აქვს ბოლო ხანებში და პრინციპში ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ საქართველომ მათ შორის კანდიდატის სტატუსი, რა თქმა უნდა, დაიმსახურა საკუთარი წარმატებებით, მიღწევებით. ეს იყო დასტური, რა თქმა უნდა, იმისა, რომ ჩვენ ქვეყანას დღეს სათავეში უდგას მთავრობა, მთავრობის ის შემადგენლობა პრემიერ-მინისტრის მეთაურობით, რომელსაც შესწევს უნარი ახალ სიმაღლეებამდე მიიტანოს ჩვენი ქვეყნის წარმატება. თითოეულ წინადადებას, თითოეულ გარკვეულ, ასე ვთქვათ, მიღწევას სწორედ კონკრეტული ციფრები, კონკრეტული შედეგები და კონკრეტული შედარებებიც ჰქონდა. აი ამ ანგარიშის დროს ყველაზე კარგად წარმოჩინდა თუ ქვეყანა თავისი ეკონომიკური, სოციალური განვითარების კუთხით და პოლიტიკის კუთხით რამდენად უახლოვდება ევროკავშირს. 2-საათიან მიმართვაში მთავრობის მეთაურმა ვრცლად ისაუბრა ქვეყნის მზარდ ეკონომიკაზე. ირაკლი ღარიბაშვილმა პარალელები გაავლო ამ მხრივ 2012 წელს არსებულ მდგომარეობასთან. პრემიერმა აღნიშნა, რომ ბოლო 11 წელიწადში ქვეყნის მთლიანი ნაერთი ბიუჯეტი 20 მილიარდით გაიზარდა. ღარიბაშვილის თქმით, ბოლო 3 წელიწადში მთელი ქვეყნის ეკონომიკა 30 მილიარდი ლარით არის გაზრდილი. იმიდან საზოგადოება შევახსენო, თუ როგორი ეკონომიკა ჩაიბარა ქართულმა უცნებამ 2012 წელს. ბიუჯეტის შევსების უმთავრესი გზა იყო ბიზნესის რეკეტი, მაღალი იყო სიღარიბე, თითქმის 30%-ზე მეტი იყო სიღარიბე და უმუშევრობაც ამდენივე. და არავითარ პერსპექტივა ქვეყანაში არ არსებობდა. ბიზნესი იყო აბსოლუტურად დემოტივირებული, არავითარი პროგნოზირებადობა, განჭვრეტადობა არ არსებობდა. პირიქით, ბიზნესს ჰქონდა მხოლოდ ნეგატიური პროგნოზები და მოლოდინები. ქვეყანაში იყო დამყარებული რეალურად ავტოკრატიული რეჟიმი, უსამართლო რეჟიმი, რომელიც ჩაგრავდა ჩვენს მოქალაქეებს, ომ გამოვლილ მოქალაქეებს, იმ ომ გამოვლილ მოქალაქეებს, რომელიც თავად იმ ხელისუფლებამ ვერ არიდა საკუთარ ხალხს და შედეგად დღეს 20% არის ოკუპირებული. ჩვენ ასეთი ვითარებაში მაშინ შეგახსენებთ, რომ მთელი ქვეყნის ეკონომიკა მთლიანი შიდა პროდუქტი იყო დაახლოებით 27 მილიარდი ლარი. მაშინ შეგახსენებთ, რომ მთელი ქვეყნის ეკონომიკა მთლიანი შიდა პროდუქტი იყო დაახლოებით 27 მილიარდი ლარი. დღეს წელს 80 მილიარდი ლარი იყო მთლიანი შიდა პროდუქტი და 24 წელს გახდება 86 მილიარდი ლარი. ბოლო 11 წელიწადში ქართული ოცნების მართლობის დროს ქვეყნის ეროვნული ეკონომიკა სამჯერ გაიზარდა. ბიუჯეტი 2012 წელს იყო 8 მილიარდზე მეტი, დაახლოებით 8 მილიარდ 500 მილიონამდე. გაიზარდა, იქნება 28 მილიარდ 700 მილიონი. ბოლო 3 წელიწადში გაიზარდა 30 მილიარდი ლარით. ბოლო 2 წელი იყო ძალიან
მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჩვენ ორნიშნა ეკონომიკური ზრდა ჰქონდა. Წელსაც მიუხედავად აი ამ დიდი გამოწვევებისა და კატაკლიზმებისა, რომელიც ხდება ჩვენს რეგიონში და მთელს მსოფლიოში, მაშინ როცა წამყვანი ეკონომიკების ეკონომიკა ცირდება და ბევრგან ვარდნა სერიოზული, ჩვენ მოვახერხეთ ბოლო ორი წელი 10%-ზე მეტით გაგვეზარდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, წელს 7%-ის ფარგლებში გვაქვს ეკონომიკური ზრდა, ინფლაციის სრული, ასე ვთქვათ, კონტროლი მოახერხეთ, შეიძლება ასე ითქვას, ინფლაცია სამიზნე მაჩვენებელს ქვემოთ არის. დღეს საქართველოს ოფიციალური ვიზიტით კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ჩრდილოატლანტიკური ალიანსის სპეციალური წარმომადგენელი ხავიერ კოლომინა ეწევა. ეს შეხვდება საქართველოს პრემიერ-მინისტრის, პარლამენტის თავმჯდომარეს, საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრებს. შეხვედრაზე საუბარი შეეხება რეგიონული უსაფრთხოების გარემოს, საქართველოს პროგრეს წევრობის გზაზე, საქართველოსთვის ნატოში გაწევრიანების მნიშვნელობას და ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. საქართველოსთვის სიახლე არ წარმოადგენს მაღალი დონის შეხვედრები, გინდ საქართველოში, გინდ მის ფარგლებს გარეთ პოლიტიკურ ფორუმებში მონაწილეობა, რასაკვირველია ეს ვიზიტი არის ასევე საგანგებო მნიშვნელობის, ვინაიდან სწორედ ეხლა წყდება მსოფლიოს ბედი, კაცობრიობის ბედი და არამარტო რეგიონალური თემებია დღის წესრიგში, არამედ მსოფლიოში მიმდინარე პროცესები, ასე რომ საინტერესოც იქნება და აუცილებელი. Ჩვენი გაცხადებული პოლიტიკური კურსი სწორედ ევროინტეგრაციის და ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციასთან არის დაკავშირებული და მათ შორის, რა თქმა უნდა, ნატოს ესეთი მაღალ ჩინოსანის წარმომადგენელის ჩამოსვლა საქართველოში სწორედ ამ პოლიტიკური დღისწესრიგის რეალიზაციის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო, ასე ვთქვათ, რეჟიმი გახლავთ. გერმანიის შინაგან საქმეთა ფედერალური მინისტრი საქართველოში ნენსი ფეზერი დელეგაციასთან ერთად საქართველოს ოფიციალური სამუშაო ვიზიტით პირველად ეწვია. ეს დღეს შინაგან საქმეთა მინისტრს ვახტანგ გომელაურს შეხვდება, ხელი მოეწერება ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს, ამის შემდეგ კი მინისტრები მედიისთვის ერთობლივ პრესკონფერენციას გამართავენ. ცნობისთვის, მიმდინარე წლის 15 დეკემბერს გერმანიის პარლამენტმა მიიღო საკანონმდებლო აქტი საქართველოს უსაფრთხო ქვეყნად აღიარების შესახებ. გერმანიის მთავრობის ეს გადაწყვეტილება ადასტურებს, რომ საქართველო არის სამართლებრივი და დემოკრატიული სახელმწიფო, სადაც უზრუნველყოფილია ადამიანის უფლებების სათანადო დაცვა. აღნიშნული ვიზიტის მიზანს წარმოადგენს გაფორმდეს დამატებითი შეთანხმება მობილობისა და მიგრაციის შესახებ. აღნიშნული შეთანხმება მიზნად ისახავს ლეგალური შრომითი მიგრაციის ხელშეწყობას, ასევე განათლების მიმართულებით მუშაობის გაგრძელებას, კერძოდ ჩვენს კვლევარებსა და მეცნიერებს, ასევე ადამიანებს, ვისაც სურს სტაჟირების გავლა გერმანიაში. აღნიშნული მექანიზმების გაძლიერება არის დაგეგმილი ამ შეთანხმების ფარგლებში, ასევე არსებული რეადმისიის მექანიზმების ეფექტურად გამოყენება იგეგმება იმ პირთა მიმართ, ვინც არღვევს შენგენის ზონაში დადგენილ რეჟიმებს. ანტიკორუფციული ბიუროსა და საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ჰარმონიზაციის ცენტრის ორგანიზებით კონფერენცია თემაზე ანტიკორუფციული გარემოს ხელშეწყობა რისკების შეფასებისა და პრევენციული ღონისძიებების გაძლიერებით გაიმართა. კონფერენციის ფარგლებში ისაუბრეს კორუფციის რისკის შეფასებაზე, ანტიკორუფციული გარემოს ხელშეწყობასა და პრევენციული მექანიზმების გაძლიერებაზე. ღონისძიებას ესწრებოდნენ სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები. ამდენად მნიშვნელოვანია კორუფციის პრევენციის მიმართულებით კორუფციის რისკებს ეფექტიანად განხორციელება და შეფასება. ღონისძიებაში მონაწილეობდნენ როგორც სახელმწიფო, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანიზაციები, ასევე საჯარო სამართლის იურიდიული პირების წარმომადგენლები. ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოვიდა. საქართველო მოწინავე არის, ერთ-ერთი მოწინავე არის რეგიონში კორუფციის კონტროლის თვალსაზრისით, რეგიონში ლიდერია და მსოფლიოში ერთ-ერთი გამორჩეულია ანტიკორუფციული პოლიტიკა. ასე რომ ასეთი შეხვედრები, კონფერენცია, სადაც ხდება თანამშრომლობა მაღალ დონეზე, ბუნებრივია ხელშეუწყობს უკეთეს გარემოს ჩამოყალიბებას. ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია ანტიკორუფციული კუთხით და შესყიდვების სააგენტოც არის ის კრიტიკული ორგანო, რომელიც ანტიკორუფციული კუთხით ბოლო 10 წლის განმავლობაში უამრავ რეფორმას აკეთებს.
თბილისში ჭიჭინაძის ქუჩაზე სასტუმროს ერთ-ერთ სართულზე ცეცხლი გაჩნდა. თვითმხილველების ინფორმაციით პირველ სართულზე მდებარე საუნა სარემონტო იყო და არ ფუნქციონირებდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. სტუმრების ევაკუაცია ოპერატიულად განხორციელდა. სასტუმროს მენეჯერის თქმით, ადმინისტრაციამ უსაფრთხოების მიზნით სტუმრები სხვა სასტუმროში გადაიყვანა. ადგილზე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის 10 ეკიპაჟი იყო მობილიზებული. ცეცხლი სასტუმროს სხვა სართულებზე არ გავრცელებულა და ის მალე ჩააქრეს. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ოპერირება დაიწყო თურქულმა ავიაკომპანია პეგასუსმა. ხანგრძლივი და რთული მოლაპარაკებების პროცესი საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ წარმატებით დაასრულა. ქუთაისის აეროპორტიდან კვირაში სამჯერ იქნება სტამბოლის მიმართულებით პირდაპირი ფრენა. პეგასუსმა პირველი რეისი სტამბოლიდან გვიან ღამით შეასრულა და ქუთაისში 142 მგზავრი ჩამოიყვანა. რეისის პირველ მგზავრებს დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტში ტრადიციულად სიმბოლური საჩუქრები დაურიგდათ. Stambolis მიმართულება ახალი მიმართულება არის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტისთვის, რომელიც ტრანზიტულ მგზავრთნაკადს მოემსახურება. Მაღალი ინტერესი დაფიქსირდა მგზავრების მხრიდან ამ რეისზე. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტმა უკვე წელს ისტორიულ ნიშნულს მიაღწია მგზავრების კუთხით, 1 000 000 მგზავრს უმასპინძლა უკვე და წლის ბოლომდე 1 700 000 მგზავრის მომსახურებას გეგმავთ. ძალიან მოხარულები ვართ, რომ დღეს აქ ვიმყოფებით. ქუთაისი ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა. ჩვენ დავიწყეთ ფრენები სტამბოლის საბიჰა გოგჩენის აეროპორტიდან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით, კვირაში 3 სიხშირით. და იმედი გვაქვს, რომ პეგასუსის საშუალებით ეს ორი ქალაქი მომავალში კიდევ უფრო დაუახლოვდება ერთმანეთს. Telekompania Imedis web platforma Imedi News 7 წლის გახდა. Imedis holdingis საკუთრებაში არსებული ქართულ ენოვანი საინფორმაციო ინტერნეტ გამოცემა 2016 წლის 19 დეკემბრიდან ფუნქციონირებს. Imedi News-ი მკითხველს თავაზობს საქართველოსა და მსოფლიოში მიმდინარე ყველაზე მნიშვნელოვან ახალ ამბებს და საინტერესო ცნობებს ქართული და უცხოური მედიასივრციდან. გამოცემისთვის მნიშვნელოვანია ინფორმაციის გადამოწმების პრინციპი. Imedi News-ი ავრცელებს ახალ ამბებს პოლიტიკის, ეკონომიკის, ჯანდაცვის, თავდაცვის, სამართლის, კულტურის, სპორტის, ტექნოლოგიური სიახლეების შესახებ. Imedi News G წარმოდგენილია ყველა პოპულარულ სოციალურ ქსელში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება.